მოგესალმებით მეგობრებო. Როგორც წინა გაკვეთილში შეგპირდით, გავაკეთეთ რამე პატარა მინი პროექტი Open Pixel მოდულზე და მოდით გავაკეთოთ ესეთი რამ. Რაიმე ღია სტატისტიკა ვნახოთ ინტერნეტში, პარსინგით წამოვიღოთ ეს data, თქვათ და შევინახოთ Excel-ის ფაილში. Он დახარისხებულად შევინახოთ, გარკვეული პირობით რაღაცები შევაფერადოთ, ცხრილში ჩავსვათ და ესეთი ოპერაციები გავაკეთოთ. Მოდით დავიწყოთ და ნახოთ თუ როგორ შეიძლება ამის გამოყენება. ესე იგი, წინა ლექციაში როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, Open PyXL modules საკმაოდ ბევრი ფუნქციონალი აქვს. Ну, მე ყველა დაწვლილებით არ განვიხილავს, მაგრამ აი მსგავსით ახლა მაგალითი თქვენ წარმოდგენა შეგექმნებათ. Მოდით მე გავაკეთებ ჯერ საკხალდეს და ვარქვენ ამას. My project თქვათ. О, მასში გავაკეთებ მე ვირტუალურ გარემოს და მასში ვიმუშავებ, ჩავწერ საჭირო მოდულებს. და მასში წავიმუშავოთ. Arăi să văd de volo virtual care mă stă în eba în proiect ce magra nume a se calcate pip insta gergiro bit virtual care mă dau apinat virtual env în sac calde și calcate nu am zate pe amas cola pers head out sistemul sac calde și ikna kidevați șemdec șemdec gau activ rotis activate home უკვე ვირტუალურ გარემოში ვიყოფებით, მასში არც ერთი მოდული არ არის, ფრიზით გამოჩნდება ახლა და დავაყენოთ, ну, თუ data ინტერნეტიდან მოგვაქვს, requests modules გამოვიყენებ. Install requests. კიდევ BS4 მოდული დავაყენოთ beautiful soup-ისთვის. Pip install BS4. Კიდევ დაგჭირდება თვითონ open pixel მოდული. Pip install open pixel. აი ესე. Და პრინციპში მეტი არც არაფერი. პრინციპში ყველაფერი მზად გვაქვს, საჭირო მოდულები დაყენებულია, ფრიზით თუ ნახავთ, საკმაოდ ბევრი დამოკიდებული მოდულებიც მოყვება მას. Ну, დავიწყოთ ახლა, შევქნი მე აქ ფაილს. დავარქვათ რამე თქვათ population, აი თქვათ პოპულაცია წარმოვიღოთ. ერთ-ერთი რესურსიდან population py ერქვას ჩვენ scripts. შევალ შიგნით და დავიწყებ ჯერ მოდულების დაიმპორტებას. ჯერჯერობით დავიმპორტოთ მოდულები, შემდეგ ნახოთ საიდან წარმოვიღოთ data. Import requests. Requests მოდული დაგვჭირდება. From PS4 import beautiful soup, beautiful soup modulis დაგვჭირდება. Request moduli request გააკეთებს ამ რესურსზე წამოიღებს datas beautiful soup-ით გაგვიმარტივდება ამ წამოღებულ datashi tag-ებით, ესე იგი იმის გაფილტრვა და ამოღება, რაც ჩვენ გვჭირდება. კიდევ დაგვჭირდება from open pyxl import workbook კლასი და კიდევ აი ლამაზად რომ იყოს, თქვათ, data უბრალოდ შრალად რო არ იყოს Excel-ში ჩაწერილი, წამოვიღოთ შემდეგი უფრო სწორად დავიმპორტოთ შემდეგი ფუნქციონალიტს, წერტილი styles, სტილები, ну, ნახავთ მაგას, გაჩვენებთ. Import pipki ყველა სტილი წამოვიღოთ და from open pixel work sheet წერტილი table import table კლასი დაგჭირდება ცხრილებისთვის table style style მგონი სწორად მახსოვს ეს სახელი არასწორად მახსოვს style info აი ესეთი მოკლედ აი ეს მოდულები დაგჭირდება, ცხრილები რას ნიშნავს, როგორ გამოიყურება, ამასაც ვნახავთ, სტილები შეფერადება და ეს ვიზუალური მომენტი, ну, თვითონ workbook-ში ვიმუშავებთ, workbook კლასის ბაზაზე ობიექტს გავაკეთებთ, ამასაც ვნახავთ. ესე იგი, სანამ ჩვენ დავიწყოთ აქ მოქმედებას, ვნახოთ მაგალითად, აი world-ometers აქვს
populațiaze data, o? Nu a scădat scuă coronavirus și să crepă de scădă scuă informația tari, ce în population aia gând mă videt. Population, tkvata, da, ak population by country, ai zguatskups, ai sebus. Că nu mi-am credit populația. Da, că dar este monacenebi, ak se pune beuri reclama, amas ეს არ გვაინტერესებს რეკლამა, ну, в любом случае, модит раукнатицит. Წამოვიღოთ ქვეყნის დასახელება, ხო? აა პოპულაცია თვითონ ამ ქვეყნის და, ну, თქვათ, წლიური შეცვლის მაჩვენებელი პროცენტულად. Ну, დანარჩენები შეგვიძლია წამოვიღოთ, მაგრამ პრინციპი იგივე იქნება და მე ამ სამს წამოვიღე. Პირველ სამს. Აა და რამდენი ცალი აი 235 ქვეყანა. Ну, აქ ინდოეთი 0 ვერანაირად ვერ იქნება, საუბრობთ ეს დატა არ არის შევსებული ან ხარვეზი. Ეს არ არის პრობლემა ჩვენთვის, ვინაიდან დანარჩენი 234 ქვეყანა საკმაოდ ახლობიტი მნიშვნელობა გვექნება და ეს საკმარისია იმ იდეისთვის, აა რაც ჩვენ გვინდა ვნახოთ, ხო? Ესე იგი 235 ცალი. Ეს ციფრი დაგვჭირდება სათ მოგვიანებით. Მე ახლა ავიღებ ამ ლინკს და პირდაპირ request გავაკეთებ, ხო? Ну, აა როგორ ვაკეთებ requests? Მიმართეთ get მეთოდით და ჩავაგდეთ ეს ლინკი მასში. Და დავპრინტოთ შედეგი. Tu ora si ikneba kodi, ese igi serverma gakso pasughe, zarmatebit gavaketet requesti. Ko? PY radavarpi population torstep, ko? Hot. Response 200, rats imis manishnebelia, ro qolaper rigzia, data tsamoyda da vtkvat c-shi r text. C-shi chavagdebuli ikneba უკვე უშუალოდ აი მგვერდის HTML კოდი, source. Ну, არა მარტო HTML კოდი, აქ JavaScript-საც ხედავთ ბოლოში, მაგრამ ძალიან source, ანუ საუბარია აი ამ გვერდის, აი ამ source. აა ხო, აქ ერთი მასია სტრიკონში გაყოლებით, საკმაოდ გრძელი სტრიკონი გავაძლევთ. Ну, ყოველ შემთხვევაში ეს გასაგებია ჩვენ C-ში, C++-ში გვექნება ეს ინფორმაცია. Მოდით ამას გავასუფთავებ და და პრინტო ამის რა თქმა უნდა არ გვინდა, გავაკეთოთ სუპი beautiful soup კლასის ბაზაზე, გავპარსოთ ეს როგორც html html პარსერით. Მოდით ერთი ამ ჭალებს გამოვიყენებ ყველგან აქ. HTML პარსერით. შედეგად სუპში გვექნება იგივე source-ი, ოღონ როგორც html-ი დამუშავე beautiful soup ობიექტის. Რომელსაც უფრო მარტივად დავამუშავებ და გარკვეული მეთოდებით, ფუნქციებით ჩვენ უფრო მარტივად მივწდებით ამა თუ იმ ელემენტს და მე რა ვთქვი, მე ვთქვი რომ იგი ქვეყნის დასახელება გვინდა, ქვეყნის დასახელებები, შემდეგ პოპულაცია, შემდეგ აი ეს პროცენტის ნიშანი. Ну, აქ F12-ს დავაჭერ და აქ ინსპექტორში აი აქ შეგვიძლია ვნახოთ პირდაპირ. Ай, თუნდაც ამას თუ დავაჭერთ ამ ღილაკს, მოვალთ მაგალითად ქვეყნის დასახელებაზე, აი ამ უჯრაზე და ვხედავთ, რომ ესე იგი TD არის უჯრა სვეტი ფაქტიურად ცხრილში HTML ცხრილში სვეტი. თავის მხრივ ეს არის სტრიკონი, აი გაფერად და კიდევაც TR სტრიკონია და აი ვხედავთ ხო TR აი სტრიკონები. Ხო, თავის მხრივ ეს ყველაფერი არის T-body, ანუ ვერ ცხრილში მოთავსებული. დანარჩენი ინფორმაცია ჩვენ პრინციპში არ გვჭირდება, რეკლამები, მენიუები, ველები, აი საძიებო და რაღაც ახსნები არ გვჭირდება, მთელი დატა არის T-body ელემენტში. შესაბამისად, მე T-body ელემენტში T-body ელემენტს პირველ ნაბიჯზე T-body ელემენტზე გავფილტრავ დატას. და ვარქვა data soup-ში იპოვე find T-body და ჩააგდე data-ში. შედეგად data-ში მე მექნება ცხრილის მონაცემები, აი T-body იკეტება და T-body ზემოთ სადღაც იხსნება კიდევაც. Ну, თელ ქვეყნებსაც შეიძლება თავის მონაცემები. აი რეკლამები, მენიუები და ეს ფუტერები, ჰედერები და რაღაც რაღაცები აღარ არის უკვე ცვლადში, რაც უფრო მოსახერხებელს ხდის შემდეგ ნაბიჯებს, ხო?
Cargi, ჩვენ გვაქვს T-body, თავის ყველა სტრიქონი და სვეტით. ჩვენ გვინდა აი მაგალითად პირველი სტრიქონიდან ამოვიღოთ აი ქვეყნის დასახელება. Პირველი სტრიქონი, ნუ როგორ იქნება პირველი სტრიქონი? იქნება შემდეგნაირად print data 0-ანი, ხო? Ara, ცდები. Პირველი სტრიქონი, ჯერ სტრიქონები ვიპოვოთ, მოდით ვიპოვოთ ყველა სტრიქონი, როგორ ვიზამდი. Rows ავიღებდი ასე, data find all, იპოვე ყველა tr, ყველა tr, ანუ ყველა სტრიქონი ჩააგდე rows სლაჩში, ნუ საბოლოო ჯამში სია იქნება. Find all ეს მეთოდი ეძებს აი ამ ტეგის მიხედვით, ეს ტეგი აგერ არის TR-ები, ყველა TR მიპოვე და თითოეულ ელემენტად სიაში, სიაში პირველი ელემენტია ეს ტრიკონი იქნება თავისი მონაცემებით, მეორე ელემენტი ის იქნება, მოკლედ find all ეძებს ყველა ელემენტს ამ TR-ს. განსხვავებით find-ისგან, find-ი პირველ ნაპოვნს ზე ჩერდება, ხო? Find all ესე სიაში ატავსებს ამ ელემენტს. ესე იგი rows-ში იდეაში პირველი სტრიქონი უნდა იყოს აი ესე 0-1-ს თუ მიმართავთ, გამოვიდეს ინფორმაცია ჰონდურასის შესახებ, ხო? პირველი სტრიქონი აქ ესე აქვს ამათ, ხო? ჰონდურასის შესახებ მთლიანად აი ეს მთელი HTML კოდი აი ამ სტრიქონი. და ვნახოთ. გავუშვათ. Da, აგერ არის პირველი სტრიქონი მართლაც, დაიწყო სტრიქონი, მერე პირველი სვეტი, ნუმერაცია აგერ ერთიანი, ხო? ძალიან კარგი. Შემდეგ მოდის ფორმატირება, ანუ ვიზუალური შეღებვა, ასე ვთქვათ. Შემდეგ ლინკის განსაზღვრა, ხო, ლინკი აგერ. Და აგერ ვხედავთ ჰონდურას თვითონ დასახელებას და შემდეგ აგერ პოპულაციაც არის, აგერ პროცენტულობაც არის და ასე შემდეგ. Ძალიან კარგი, მაგრამ მე მთელი ეს ინფორმაცია ასეთი სახით ნამდვილად არ მინდა, Excel-ში ასეთი სახითაც ვერ შევიტანთ, ის გასაწმენდია, ხო? Ну, რას ვიზამდი მე აქ? Მე აქ გავერკვიეთ, რომ 0-1 სტრიქონი, ესე იგი ჰონდურასის შესახება, ხო, პირველი ქვეყნის პირველი ჩანაწერის შესახება. Ანუ აქ მე თუ ვი თქვათ ავიღებ ესეთ რამეს, აი 0-1, მოდით ესე გავაკეთოთ, TD-ს, TD, ან TD-ს იყოს, ხო? ან columns დავარქვათ, არ მინდა, columns, ესვეთებად დავარქვათ. 0-1 სტრიქონში find all, იპოვე ყველა სვეტი და ჩააგდე columns-ში. ანუ columns-ში ახლა მექნება პირველი სტრიქონის ყველა სვეტი ნაპოვნი. აქაც სია იქნება. Ხო, და ჩვენ თუ აქ დავაკვირდებით, ანუ თუ ყველა სვეტზეა საუბარი, აქ ნუ რამდენი სვეტიც არის, ჩვენ პირველი სამიც არა, აი მეორედან სამი გვაინტერესებს, აი ნუმერაცია არ გვინდა, ჩვენ თვითონ პითონში გავწერთ მაგას enumerated. ამ შემთხვევაში გვაინტერესებს პირველ ინდექსზე რა დგას, მეორე ინდექსზე და მესამე ინდექსზე, ეს 0-1 ინდექსზე, ანუ 1, 2, 3, აი ამ ინდექსებზე წესით დგას ის დატა, რაც ჩვენ გვაინტერესებს. ანუ თუ მე მივმართავ columns სიას პირველ ინდექსზე მივიღებ ქვეყნის დასახელებას. ოღონ HTML კოდში ჩასმულს. აქვე თუ მივმართავ მეორეს და მესამეს, ხო? აქ მივიღებ პოპულაციას და პროცენტულობას. ისევ და ისევ HTML კოდში ჩასმულს, ნახოთ. აბა. აი მართლაც აგერ არის ქვეყნის დასახელება, შემდეგ აგერ პოპულაცია და პროცენტულობა. Ну, ახლა ჩვენ თუ არ გვინდა HTML კოდი და ის აღარ გვჭირდება ჩვენ, ხო? შეგვიძლია აქ დავწეროთ text. Წერტილი text. Წერტილი text. Да, ეს გასუფთავდება. შედეგად მივიღებთ აი ქვეყნის დასახელება, პოპულაცია, პროცენტული ზრდა. მიმდინარე წლის თუ როგორც არის. ყოველ შემთხვევაში იდეა გასაგებია, როგორც მოგვაქვს პირველი სტრიქონი, მაგრამ მარტო პირველი სტრიქონი ხო არ მოგვაქვს ჩვენ. ჩვენ გვინდა ყველა სტრიქონი წამოვიღოთ, გავამზადოთ, გავალამაზოთ, რათა შემდეგ Excel-ის ფაილში ეს ყველაფერი ლამაზად შევინახოთ. ამიტომ მე გავაგრძელებ აქ პრინციპში ახლა ანალიზი. მეტი არ დაგჭირდება, სავარაუდოდ იგივე სტრუქტურაა, თუ არა და გამოჩდება. Ძალიან გავს ყოველ შემთხვევაში ყველა სტრიქონი 225-ვე. Ასე ვთქვათ და სავარაუდოდ არ დაგჭირდება დამატებითი დამუშავება. მოდით ნახოთ ახლა პირდაპირ კოდში გავწერეთ ეგეთ რამის. ვინაიდან ჩვენ აქ ამ ეტაპზე აი აშკარად ხელით გავწერეთ, რომ
პირველ სტრიქონზე არის მუშაობა, ჩვენ ეს არ გვაწყობს, ხო? გავაკეთოთ ცოტა სხვანაირად, ხო? გავაკეთოთ ცოტა სხვანაირად. აი, მე ვიზამდი მაგალითად ამას ციკლში, ხო? ციკლში გავაკეთებდი. For თქვათ row in rows, ხო? In rows. და აქ გავაკეთებდი enumerates. ნუმერაციას მივაწეროთ შემდეგ ლამაზად რომ იყოს ხო enumerate, enumerate ასეთი ფუნქცია. ის აბრუნებს კორტეჟს, ანუ დატას და ამ დატას განთავს ეს დატა რომელ ინდექსზეც არის განთავსებული, მაგრამ მე მინდა ერთიანი დააბრუნოს, ანუ 0-დან არ დაიწყოს ათვლა, მე ათვლა დავიწყოთ ერთიანი. შედეგად აქ ინდექსს ავიღებ ასეთ დამატებით ცვლაც. Ესე იგი, enumerate დააბრუნებს დატას აი ამ row-ში, ხოლო ამ დატის ინდექსს აი აქ პოზიციას. ოღონდ პოზიციის ათვლა დაიწყება 1-დან, არა 0-დან, დეფოლტად 0-დან. შემდეგ აი ეს ყველაფერი პრინციპში ჩვენ შეგვიძლია შევძიოთ ამ ციკლში, ოღონდ ერთი განსხვავებით, აქ row-ს 0-ანის მაგივრად დაიწერება row. დაიწერება row და კიდევ მოდით პრინცსაც ცოტა გავალამაზებდი. გავაკეთებდი f string-ით. აი ესეთი რამ გავაკეთეთ. აი მაგალითად ნუმერაციას თუ გვინდა რომ კონდეს და ჩვენ ამისთვის მოვამზადეთ enumerate index აქ ნუმერაცია, ხო? წერტილი, შემდეგ მოდიოდეს თქვათ ქვეყნის დასახელება. ამას მივახცევთ ამით columns და პირველ პოზიციაზე რაც არის, ის არის ქვეყანა თქო, თქვით, ხო? შემდეგ პოპულაცია columns, ეს არის მეორე პოზიციაზე თქო, როგორც განვიხილეთ და ვთქვათ პროცენტული მაჩვენებელი, ხო, ზრდის ან კლების, რა ვიცი, როგორც არის. ხო, აქ ცვლადად გვინდა გავაკეთოთ columns. columns. აი ეს თუ რამე არ გამორჩა აქ წესით, მე მივიღებ აბსოლუტურად ყველა ქვეყანას 225-ვეს დაპრინტულს. თავისი ნუმერაც დანომრვით და თავისი მაჩვენებლებით. ნახოთ, შევამოწმოთ. მოდით გავასუფთავებ ამას. და თავიდან გავუშვებ. ნახოთ. ხო, მე გამომრჩა უბრალოდ ის მომენტი, რომ აქ ყველგან ტექსტი არის გასაწერი და მე ამას ერთბაშად გავწერ, ხო? ნუ HTML ტეგები ხელშეგუსლის, ხო? ამიტომ ტექსტი აქაც და მესამე column-შიც. მესამე სვეტის მაჩვენებელში. კი ბატონო, დავამახსოვრეთ, გადმოვედით უკან და კიდევ ერთი ცდა. აი, გამოვიდა 275-ე მართლა ინდოეთია 0, ნუ როგორც თქვი ალბათ ხარვეზია მანდრამე, დანარჩენი ქვეყნები ჩვეულებრივ პირველი ჰონდურას უნდა იყოს, აი აქ. და ასე შემდეგ, მთელი დატა აი იმ საიტიდან წამოღებული გვაქვს. წამოღებული გვაქვს და იპრინტება კონსოლში. მაგრამ ჩვენი ამოცანა არ იყო ახლა კონსოლში ამის დაპრინტვა, ხო? აბსოლუტურად სხვა მიზანი გვამოძრავებდა. ეს საიტი პრინციპში ჩვენ აღარ გვჭირდება დატა, უკვე ვიცით როგორ წამოვიღოთ და წამოვიღეთ კიდევაც, ამას დავხურავ და შემდეგი ნაბიჯი ახლა. შემდეგი ნაბიჯი შედგება იმისგან, რომ აი სწორად უნდა ცოტა სწორად უნდა დავგეგმოთ ახლა ამის გაკეთება. და სწორად დაგეგმვაში იგულისხმება ну ра. გავაკეთოთ თავარი სია, ვთქვათ, ლისტი თავარი სია და ამ სიაში თითოეული ქვეყანა ქვესიაში ჩავაგდოთ კიდე. სიების სია რო იყოს, ვთქვათ. მოგვიანებით ეს გაგვიმარტივებს საქმეს Excel-თან მუშაობისას, ხო? ამიტომ ჯერ Python-ის მხარეს კარგად დავახარისხოთ ეს დატა მონაცემები. და ასევე ესეთი რამეც გავაკეთოთ, რომ აი რო ჩავსვამთ Excel-ში, მაგალითად პირველი სტრიქონი იყოს სასათაურო. ეცეროს იქ country-ს, ან ნუმერაცია ჯერ მერე country-ს, მერე თქვათ რა იყო იქ პოპულაცია და პროცენტული ზრდა თუ რაც არის კლება. ხო? ამიტომ სასათაურო სტრიქონიც ჩავამატოთ ამ ძირთაციაში. ნუ, ყოველ შემთხვევაში როგორ ვიზამდი მე? მე გავაკეთებდი ეს შემდეგნაირად, აი ავიღებდი, მომზადებდი CS, Arial CS, Club Tower CS, ასე ვთქვათ, records. შემდეგ თითოეული ციკლის ბოლოს აი აქ ფაქტიურად
შევქმნიდი სიას და დავამატებდი შემდეგ მთავარ სიაში. ანუ სიების სია იქნება. Ai să tira modit ca o chestie tot zustat ec. Magalitat, ger ca uitandi la mazat am sulat de psai country. Country condara columns. Iro se serti certili text. Am asta la copire, psa nu nați mi pinda. Șem de chiho country smere modiu de population. Populația. Ac mi-e o repoziție zi, ac mi-e sa me percentage, un procentul lupa. Rogur țari, arac mișe lupa, tu la depși ce avac de te slamazat, nu obzade, tu la depși echipa tonu, da, șem de cu achetep aset sias, nu tu at rabita orcut, item tu at, arac mișe lupa, cu achetep sias, mas și pirvel poziția zi, țavi des index, index și numeria, numeria, e că numeritit. Rațari când s-a zgulit, șem de că modis tuladi country, cu ecana, am număr 0 melist gaz, șem de population, mis populația în coernis, da, apa procentul lua. Amit meșe cu meni sia am țreze, am ciclis am țreze, magram, ce mizani era ego, hovel țreze ro șeic, na da, este carga dava harishet, concretul cu ecanis monacene, bie, șem de că ziritația și gada, ziritația sia tu cat record sa ia gerariz. Se vede și cum e nita, records cu ea. Anu, anu, ac, cert. Și în degramă, records, certili append, da amate, da amate, item. Ce ule privat, es, cu es ea. Es, mohtebe, ora s-o dat hutmet ger. Ora s-o dat hutmeti, ce anat se ricne, vada, ciclit, se magde nive ger, ga, da, trial de basă, cu atât. Dite ultreze, bolușii, și ignoră cu cuesia, cargat compactura tapasul de bada, ceau ardeba, records ziritație și anul rasului reptamit, tu dau print out bolus chain records. O, ca la subta otes. Dau print out records, ai mi-i rept si ebi si ab. Da, titeul cu ecana, tu dau cu ecana, mi-a galtat Singapuri. Urmuz da meșide de nobritari, Singapuri, ase de populația, ca se de procentul lui Vagdai, hurap, chili. Și am dat modis Sant Pieri turat. Rațari da, și am dat Dania, urmuz da meșide da, și am dat. Nu, cred. Ragați în aerat, gamu au uit, izolire vă moactinet, am cu ecnebis informații, se tmane tizga. O, ez da, cu ecmare vă moactinet. Cargi, mai gram, ce rau cu itro, ce în gvindac ide vertiram. Ai magalitat davamatot, magalitat davamatot, ai am sias, ai am globalur sias, ho, ide erti kvesia, ogon tavshi davamatot. Tavshi rato, chven sabolojam sho Excel-shi unda Excel-is gverdze unda shevitanot, Excel-is tskhrilshi unda shevitanot es monatsenebi lamazat. Da chven gvinda ro sasatavuro svetebit igos. Ik sasatavuro sveti erti sveti ki ara strikon. Ertie, ho, estricon. Ho, da, am stricon și suetebis da sa heleba ari, sa cir. Nu, ra suetebi go, guax numerația, guax suetebis da sa heleba, populația da procentul bamito. Pirul poziția zeminda, sultavși, am records tschrilși, sultavși, da o amato aes informații. Rogur vizam dit ce namas. Am moment ce ha record și sul pirueli monace mi aris, i se dai se vis Honduras, ai rogur scherat. Ca ex an zirta de sia, șem de cuesie ca ex na, ger aris pirueli cuernis monace mi aris ceana țări. Șem de dai gheda gada vidu meuru cu hanzi. Anu, acam de minda, pirueli minda roibus. Nu, gau că te vedem, mama să șem de gnairat. Records, sau eu tot, i se tau și tau, șem de records, are request țara, records, insert, insert metodia, nulo în poziția ze, cu la ze tau și bine, sunt tau și bine, dau matot, dau matot, nu era dau matot, pirda pe sia ruceau matot, ho? Acu e ihos. Da, se te strânge bine, ihos, ai, cu at numeris gansas vreli sueti, ho? Countries, cu echne bis gansas vreli sueti, ho? Sahele bine, sueti, și îndec, population, ho? Percentage, ho, procentul ăsta, gansas vreli sueti. Ești da sahelebe, asuete, bisu, brulot, meti, schoara perieta, nici nu leba, amasa arax, da, igi, am global Rusia și nu luăm, pentru că sunt tau și nu luăm poziția, ze, ce ai smeba, ai es, ide erti cu esia. Pot ca ușat, nu a hot ras mi-i rept. Am ușit.
Nan, ho, răgază gamom că, axlave, axlave, ho, es sfatșoris me ac minice ba, ma sarcir deva, pirda pir șeleba avivota, șeleba care era pirda pirun gama ketebi. Minice bis gareși, ai. Vii repți es da, doa insertev și gnit, ai am cuesi es. Ami tomat nan da imbrunaro, tauze, dar surat gadațer. Ai es, gaușat, ai axlav na hotra situația da, na ras hoedau tșegret. Pirueli cuesi ia, esik neba specialot excelistuis, sasata uro, striconi. Da, amas ce au sunt Excel. Și am de gogat ce au lucrat modul sondul ăsta de rațar. Țalien carg, es mohom zadet, vă la perim zatari, da, ucă mohida dro, ca da vidiat ușualot Excelis pailtan mușau bazco. Imitom rom, pitonis hares, titkos, vă la perim gawa ketit, ucă da, vă la perim zatari. Pirveli rațiun da, ucir de ba, gawa ketot workbook obiecti. Workbook. Obiecti. Workbook clasis bazaze. Nu, ratova e saciurot, e urul lima sala și exilat na hoțina lecțiis. Ai am obiect de vimușa, e tasat cu at. Și am dacă memo omza de pe file paf, nu, file name cu at. Name e pe file name. Ai să vizăm file name. Ac me acve dava maxov rep Excelis file sa nu acve rodisat vizahi sau baria ai script tanu v gwerze v tumca shegizliat desktop ze an c disk ze de disk ze nu sori mi sam atmi utit population certili xlesx ai seti gaparto ebit ho da, da, rasvizam de meac. Kide, gawa ketebdi workbook obiectis saves. Da, și gnit miutitebdi am file names. Da, am maxore, aseti sahelit, es obiecti. Și gneba țarieli Excelis sia. Odit, nahot, eset, și am maxot. Ca ușuat. A care pe iar ce am simit-o print iar guax, am agirot, ai gamuștap Excelis pile. Agerariis da tsarieli Excelis tsxrili gvaqs gamutitrobat. Kargi, shemdegi nabiji. Shemdegi nabiji aris gadatana datas ai am Excelis failshi, kho? Da rogor gavaketebdit kha. Sanam gadavitandit, kho, chven jer unda movnishnot romel gverdze mushaobt da saubaria. Saubaria, ai am gwerdebze și dacă o șeleba bevri gwerdi e hoschid. Da, ai saubaria am gwerdebze. Modi, tan gada varkuat saheli, population da varkuat, kuat, amas. Gawa activ rot, gada varkuat, mere movniș notiz da, mere ceaparot data. Ai sikneva, ce veni samușeo gegma. Vina i dan me am izda maxorul momicev, samas gautișau, e ha, heli roarșe mișeros, permișenis problema roarcundes, ce ați erisă. Sco, amito, drobit gautiș. Și acum, at sladi șit, da, workbook, workbook, hai să zic, obiect și monișne ai s squared, ho, nu, defaultat, hai să zic, sa helit, nu, nu, monișne era ga activ. Ano, am obiect și ma, că este ca activure, ca activure, Saheli și eu alot, ho, title, și eu ți Saheli, tu ca dar cu population. E o să și eu alot, schibat o notă, șemde că gaua activurot isev, gaua activurot isev, as population query. Sora trovici o dintr-o mașină ușoară. Hai să. Ce ar mouni și netrați cu defaultul, gada oricât să heli și unde gau activure tis, rom mas și vimușa, dar sună bulir o dată. Șemdec, șemdec, momenti, are și cu data, chakra, ușo alu, dar ugur gau activit. For magalitat, nu, raigos. For item, an, for, igos, item, raigos, arat, mișloba. For item, in records. For item in records, ho, records are ce global urisi. TDC era zardex, questi epsilon melicei sau sta, șemdec, șemdec, ușualot, v-am atept, ai am obiect ci, ta es obiecti și gaxe netaris, ai zgurdi, practic urat, cum el spune, net, ai am obiect ci, append metodit, v-am atept, am items. Practic urat, titlul striconze, da, am atept, ulicneva, is questie.
ის ქვესია. მოდით ახლა კიდევ ერთი რამ გავაკეთოთ. Ну, ჯერ ერთი აქ რო არ დაგვავიწყდეს, დავამახსოვროთ ეს workbook წერტილი save და file name, ხო, file name-ით გვაქვს ეს გაკეთებული. Და აქ ბოლოში დაგვჭირდება close, ხო, სწორად რო დავკეთოთ ეს ყველაფერი. Ნახოთ, აბა რა სიტუაციაა, ხა თუ მე გავუშვებ ამ პროგრამას, ხო? Ak araperi ar chance imito printi arts gvaqs shevedi chigni da ekhedavt rogor chaqara data. Aim CBC-a titeulis trikoni moglet titeul row-shi titeul Excel-is trikonshi chalak. Tavisi sasatauro strikonit. Da, nu ai eseti nu randomia 255 unda iqos bolos ai indoeti bolo როგორც თქვით, ხო? Მაგრამ ეს ახლა მშრალად დავამატეთ ჩვენ და ცოტა რომ შევალამაზოთ, არის ამის საშუალება, რომ რაღაც table-ში ჩავსვათ, რაღაც პარამეტრებზე პირობა დავსვათ და თუ იმაზე ნაკლებია, ვთქვათ, შეაციტლოს და ასეთი რაღაცები, აი თუ შეიძლება ამის გაკეთება. ხო და გავაკეთოთ ახლა ზუსტად ეს data ჩვენივად გადატანილია, მაგრამ დამუშავება სვაგრძელებს ეს. Ну, არის პირველი ვარიანტი, მოდით ცხრილი ავაწყოთ ჯერ. Table-ი ავაწყოთ და table class-ის ბაზაზე დაგვჭირდება ეს შეგახსენეთ ეს table class-ი შემოტანილი გვაქვს ისევ და ისევ OpenPixel-დან აი აქ. Ამ class-ის ბაზაზე display name როგორც მახსოვს აი ეს უნდა იყოს. Tables რამე დავარქვათ population data თქვათ. ხო? Kide ra iqos ref ai mishrovali parametria table romel diapazonze rtseldebodes an ekha excel shi aris ubrolot zogadi es bade da aris mashi tskhrilebi kide ai vizualratats ise gamoqopilia da ai ra diapazonze ikneba e tskhrili gashili ekha chven avatsot amas da miqhtebit o da diapazoni printsip shi chven gvinda es table ro mushaobdes ai a1-dan de 236-ამდე თუ არ ვწდები, ეხლა დავთვალოთ ეს ფაილი უნდა გავხსნათ, ნახოთ. ესე იგი აქედან ცხრილი უნდა მუშაობდეს. აი ბოლომდე რო ჩავყვეთ. აი აქამდე. და ეს არის D236, ანუ ეს უნდა მოიცვას, ეს არე უნდა მოიცვას ცხრილმა. Da, ara ubralo badem Excel-is. Amiton, chven reference size, reference vaketeb da es koordinatebits miutitet. Nu am tables tavisi eseti sakhelits ekneba, am sakhelits sheegezlebat Excel-shi pirdapir mimarto. Nu vins visas Excel-tan gemushaviat, getsodinevat razia saubari. Shemdeg es tskhrili jerjerobit moamzadet, jerjerobit is gantavsebuli ar ari, shemdeg kide stili stilits ro gamsvazrot ai lamazat ro iqos ragatsebi ai table style info. Esets es klasits ager ari shemotanili table-ebis stilebiden aso vtkvat. Da man the name სახელი მიუთითოთ უნდა ცხრილის სტილისთვის. აი, ბევრი სტილებია, სხვათა შორის იქ დოკუმენტაცია შეიძლება ნახოთ, უამრავი სტილია, სხვადასხვა ფერით მე რამდენიმეს გაჩვენეთ, მაგრამ აი როგორ უნდა ეგ სახელი table style, ხო? Medium, ერთ-ერთი რო ნახოთ, თქვათ, ну, იყოს 8, რა ვიცი ეს. მე ნახოთ სხვადასხვას. სხვადასხვა ვიზუალი. Შემდეგ show row strips. ეს არის on strips. ეს არის, ესე იგი ზებრასავით იქნება სტრიქონ გამოტოვებით, ანუ გამორჩეული რო იყოს ყოველი კენტი ან ლუცი სტრიქონები, ანუ ერთი და იგივე ფერი რო არის ეს ხას მასში, strips. და true პარამეტრით, მოდით ამას აქ ჩამოვიდან, რო ჩანდეს და იგივე როგორც მახსოვს column-ზეც წელება show column strips მუდრის strus ესეც на stripes თუ როგორც არის სხვათა შორის აქ i გამოვჭ stripes აი ეს არის სწორი სინტაქსი. Კარგი, შემდეგი ნაბიჯია უშუალოდ table-ში, table-ისთვის, აი დააკვირდეთ, table-ისთვის table style info აი ეს პარამეტრია კონაკ.
patara titu aketet da style. Ia niciot aiz style. Ak mogulet stili shekmenit, vizuali shekmenit da shemdeg aim shekmenil tskhrils aiz vizualis anu am atributshi miobvit es vizuali ra. Sapolo jamshi es tskhrili rogor gikneba gam gamtanili. Peradat da ragats tavisi tavisi stilebit. Kidev, me davamatebdi ფონცაც, მაგრამ მოდით ნახოთ ჯერ რა გამოვიდა, ხო? ჯერ საინტერესოა როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი, გავუშვათ ეს პროგრამა. Permission denied, იმიტომ რომ ეს მაგ ჩართული ეს უნდა გავთიშოთ. როდესაც ჩართული გვაქვს ჩაწერაზე, ვერ გავუშვებთ scripts Excel-ის ფაილში, იმიტომ რომ სხვა პროგრამა იყენებს Office ამ შემთხვევაში. Kidev table has not space value table names cannot have spaces. Okay. Შეიძლება მე შეიძლება მე ვიჩქარე მოდით ესე გავაკეთებ. Წავშლი ამ ფაილს სუბთად რო იყოს. დავრწმუნდეთ რომ მაგის ბრალი არ არის და თავიდან გავშოთ კარგი, შევიდეთ შიგნით რა სიტუაცია რო დავაკვირდეთ უბრალოდ. Ხო, არ მოეწონა, კარგი, A1D 220 216 თითქოს ეს სწორია, display name table style info ესეც თითქოს სწორია. Შეიძლება სადმე ფუნქციის სახელი არასწორად დავწერე და ამასაც ვიპოვით. Show row stripes show columns price table style info. Ხო, მე ის დამავიწყდა. Ესე იგი, ეს კი მივანიჭეთ მე ჩვენ ამ ცხრილს ეს სტილი, ხო? ვიზუალი, მაგრამ თვითონ ცხრილი არ გაგვითავსები ამ გვერდს. Sheet უნდა დავამატოთ ამ გვერდზე table. Table. რომელიც შევქმენით. ეს კი შევქმენით, აქ კი გავაფერადეთ, მაგრამ განთავსება და გვაიწყო. Და აგერ არის განთავსება. Კარგი ბატონო, კიდევ ერთი ცდელობა. Permission denied, იმიტომ რომ ეს მაგ ჩართული თავიდან. Და შეიძლება ახლა უკვე იმის პრობლემაა, რომ მასში განთავსებულია რაღაც data. სხვა კიდე რამე ხო არ არის? ნახოთ აბა. დავმახსოვროთ თან ეს. გავუშვათ, თუ არა და კიდევ უნახოთ. რაღაცა კიდევ არის შეტყობა. რაც გამოგვჭ. Კარგი. Модит მე რას ვიზამდი, იცით? მე ვიზამდი ეგეთ რამეს. Table ახა. ცხრილის დამატება აქ არის. ამ გვერდზე ძალიან კარგი. ეს განთავსებულია 256. Ho, table name. Titkos ar chans araperi iseti saiqo. Titkos araperi saiqo iseti ar chans. Modit pontebi kho ar davamato da shemdeg tito dauqve. Kargi, modit ase vechdeb. Jerti font shevkni kide. Es ikneba ponti color. Ფერი აღებული მაქვს, აი წითელი ავიღოთ მაგალითად. Ара. წითელი ფერი, ეს კოდი ტექსტუნდობიჩი. ხო, შემდეგ თქვათ იყოს bold true, ხო? Italic true. ფონტსაც ეხა ფონტი ეხა პირდაპირ კავშირში არ არის error-თან, რა თქმა უნდა, მაგრამ მე სხვა რაღაც მინდა გავაკეთო, ციკლი დავიარო და შეიძლება გამოჩნდეს ეს პრობლემა. ესე იგი, cell number in range. Range 2-დან 235-მდე. Რატო 2-დან 235-მდე? იმიტომ რომ პირველი სტრიქონი სასათაურო გვაქვს და მან არ გვინდა თქვათ შემოწმება. აი შემოწმებას გავაკეთებ, აი 5 მილიონამდე თუ არ ნაკლები მნიშვნელობა ქვეყნის პოპულაციის მაშინ გააცითლოს თქვათ. წინანდელ შემთხვევაში დატოვოს ჩვეულებრივი ფერი. Ხო, if სხვა შორის აქ კიდე ერთი მომენტია, რომელიც
მოითხოვს მონაცემების დამატებით დამუშავებს. Მე გეტყვით ახლავე. Shit. აი ამ გვერდში ავიღოთ f string-ი ავიღოთ. Masși, tkvat c, c string, c sweatshi, ai smonacem, tkvat, ho, a cargoakis, c sweatshi, unda e smonacem, ano, pirveli, ho, numerația, șem de giro, ho, ehniz da se haleba, da, șem de giro, populație, ho, populație, zi, sau bari, și să avem sat, c sweatshi, numesel number, ho, აქ ციკლში ამ რენჯში დაივლის, დაიწყებს 2-დან C 2 უჯრაში, ხო, მე C 3 უჯრაში და ასე. ხო, აი აქ აი ამ უჯრის value თუ ნაკლებია 5 მილიონზე, ხო? Machine გავაკეთოთ f string ისევ და იგივე უჯრაში am să gândim give value give ujrashi give value is got shot give ujrashi give value შეფერადებული იყოს. Ogon value კი არის იყოს შეფერადებული. Am ujris ფონტი იყოს შეფერადებული. Ну, my font. Ai stili iOS უნებით. Ai stili ai rosove un ebit, ac odit s-a dat anuția, ori dar sunt nebuli, ragat s-a atit cos gamum, ce ai când ramui pe uit, mă ho, gamum ce arada, ca a gitut taba, table names cannot have spaces. Ho, mes hoate șori s-ar da o acordi, da aia ca amazei, mititeba, anu, table is scrili, ar șeleba iros șeița de spaces. Ho, amitom, amaze მეჩხუებოდა და მე სხვა განცავდი. Ну, კარგი იყოს population. Ведатире date. Ай, ханда გასვლის. Хо. Ай, рату амშლოვანი ერრორების საკითხი. Хо, კიდევ. Სხვა ერორი გამოვიდა, ის ერორი გასორდა. Სხვა ერორი გულისხმობს იმას, რომ ვერ გადამყოსო integer-შიო ამ ველებში შეტანილი მნიშვნელობებიო. Da integer-ში rato არის ინ გადასაყვანი string tipis არის და string tips ახლა არითმეტიკულად ვერ შევადარებთ, ხო, 5 მილიონთან. Შესაბამისად, ჩვენ როდესაც დატას ვამუშავებდით აქ, დავუშვით ერთი შეცდომა. Შეცდომა მდგომარეობს იმაში, რომ მოდით დავპრინტავ ამ დატას. Print records, ხო? Ან თითეულ იმას დავპრინტავ. Print item titeuli ქვეყანა რო დავუბრუნდოთ თქვა, ხო? დაგვირდით რა ხდება. Აი ქვე სიაში ნებისმიერ რო ავიღოთ არ აღმნიშვნელოა, აი საბერძნეთ მაგალითად. აი აქ ეს ერთი სტრინგია და მე ამ სტრინგში აი ძიმეებია, ხო? Ну, ყველაფერზე ეთყობა რომ სტრინგია და ამ უბრალოდ რო იყოს ეს ძიმეების გარეშე, ხო? Машин აი ეს ფუნქცია integer ფუნქცია. Სად არის? Integer funcție amas gardaknida tsarmatebit. Magram ak shvashim zimeebit amas ver gardaknis. Chven ano unda gamoviqenot kide erti damushavebis metodi replace magalitat da moashorot ez zimeebi populatsiis ganqopilebas, populatsiis ujras. Nu ras vizamdi me ak, me martivat vizamdi am ambos. Sei population, ai ak rasats ipovi. Text mand da replace da replace mzime ara perze ais da shemdeg chagde am tsvlatshi mod nakhot aba gaushvat da kukve sva situatsia khedavt 10824 ese chota naurushi populatsia khedavt აი ეს უკვე შეიძლება ამის ინტეჯერში გარდაქმნა. პრინციპში შეგვიძლია აქვე გარდაქმნათ, აი აქვე რო გარდაქმნათ ალბათ უფრო სწორიც იქნება. აქვე გარდაქმნათ ინტეჯერში მთლიანად. ხო, ალბათ ეს მონაცემებიც სასურველია გარდაიქმნას. Magram nu iqos davtovt procentuli procentis nishani ra vinaidan ak davtovt magas. Me gardavkveni kholot populatsiis mkhare ai ak, ho. Ai sujra. Kholot teli ritskhia. Esegi kvemot uke ak funktsiashi gardakna ar gjirdeba, iseti int
კინტში გარდაქნარბინ და არამედ უბრალოდ აი ამ უჯრიდან მონაცემი შეადარე აი ამ ციფრს. Tu ნაკლებია მასზე, მაშინ აი ეს ფონტი, ამ ფონტის სტილი მიიღე. Ნუ აქ საუბარია წითელ, გააწითლე, შეასუქე და დახარი. ხო? შეამოწმოთ. Აქ პრინტი ეს აღარ გვინდა. Გაუშვათ. Აქ ერორი აღარ არის, ძალიან კარგი. Შემოვედით შიგნით. Da, i-a hedat, hedat, iska mă uita, scrili uhe, table, ta visi design, ta ai hut milion de naclevi, populația romă, cu ecana sa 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 Da, va tot kide vertel. Permission denied. Este ar da gauit scris rog cauti shot. Oh, ori. Sunt spa design. Nu mă gled, beuri design e bine, n-a fi că numerații ta. Aca mi viret facturat data, da mușave buli, Excel și cealaltă buli, gargoule stilit, da mușave buli. Nu, aha, tu marto stili argați cu dar agați operație begindat, ai agher gaciunet ideea, ho, ai piroba rogor stau sui, rogor mi marte concretul ugiras, ho, agher rogor daviari am rinci, sor mișelove ze, rogor ți-am uvem mișeloba am ugiridan. Da, și unde gragas operație mă ochtini am ugiras ziara, sau de blumai, da, ponti și cețualot, ho, vizual și cețual, și leba, valiu, mișelova și cețual, quadracie, panot, dar ragați cam o cadă, ragați formula ca data. Am văzut cu etu când tuiton ipicret, anu. Acla, tauari rațari, ac tuiton excelis cu care s-a mușat, nu, s-a stat auro striconic, asta e bine, și am cunit obiect, workbook obiect, cunit piles, da, sahe leba, da, am axorat, am piles, ho, mire, mașii, ჩადებს ინფორმაციას პითონი. Შემდეგ ვირჩევთ რომელ გვერდზე მუშაობთ, შეგიძლიათ გადაარქვათ ის, როგორც მე გავაკეთე, ოღონდ თუ გადაარქვეთ მე აირჩიეთ ის აქტიურად. Შემდეგ data აი ესე ჩაუყარეთ ამ პითონის C-დან, CBC-დან უშუალოდ გვერდზე, ხო? Შემდეგ შევქმენით, ნუ ახლა ეს ვიზუალური ელემენტები პრო table-ი, ცხრილი, table class-ის ბაზაზე და აქ display name-ში უბრალოდ არ შეგიშალოთ როგორც მე ესე იგი space-ი არ გააკეთეთ, ხო? Მე არს დავაკვირდი იმ შეცდომასთან, ნუ შემდეგ დავაკვირდი და დაშორება მოკლედ არ შეიძლება table-ის დასახელებაში ესე კეჩვა. Შემდეგ აი აქ reference, ანუ დიაპაზონი მოუნიშნეთ, სადაც ეს ცხრილი, ეს table-ი იმოქმედებს, თავის ვიზუალური ელემენტებით და უშუალოდ ვიზუალური სტილის არჩევა მოახდინე აქ, ნუ აქ როგორც გითხარით, ბევრი ვარიაცია ნახეთ. Ეს აი stripes, stripes არის, აი შეგეძლოთ უჯრა გამოშვებით, სტრიქონ გამოშვებით მაშვება, ხო? ზებრას ავითარე, ხო? აი ამ ამათი გააქტიურება. ცხრილს მივანიჭეთ ეს სტილი, რაც მოუნიშნეთ აქ, რაც მოამზადეთ. Შემდეგ ეს ცხრილი დავდევით, შევიტანეთ გვერდზე, add table მეთოდით. Ფონტი ავიღეთ, ცალკე. Ფონტის სტილი. Ფერი, შესუქება ტექსტის, დახრა და შემდეგ დავიარეთ, ესე იგი 2-დან 255-მდე. Poate și oris, e soros, oros, dat hutme tam de, albat arasorio, soros, dat texme tam de, i kneva mitoros, sata uros triconi, se modgua, ho, indoiti, oros, oros, dat texme tam de gwinda, ho, oros, oros, dat hutme tis chat, tais. Da, ușualot gverdis, ce svetši, nu ce sveti rato, ce svetši aris, es populația, ho, aie daivlis piton, ce era, amas še hedal smeri, amas da adarevs, amas da adarevs, da, se șemne, čapoeva, bolom de, C, bolo ikneva, C, oras, oras, da, tekusmeti, da, oras, me uprost, orat, rout, kua, kide, a jak, oras, oras, da, tekusmeti, kier, oras, oras, da, čuidme tam, dec, mde muša, os, ko je zrenči? Mde, odik, no, tako, ga ušvat, o, es, sulma, vi chleba, mi zdahulo.
გაუშვათ თავიდან. Da, un ahot. Bolo, indoetizis ca apera de biond, ai? Apera da. Ok, ai ha moiți, ai ha sori. Sori rangea ai retu, bro, lot, esm derovari, sa mi to, ura sus da, metexumete striconic neba, bolo, ai es. Colstua și bolo, s-ar da gauiți că te ha am obiectiz damah soreba, ule vișem dec, save. Save-ul auzilebelia, auzilebelia roșevita, nu, da, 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 hurva, da, hurva, rona, ca de ghiar, da, ce. Nu, sule sari, imediat s-a interesat, iho, sadet, da, zice, și exliat, data, Excel și chakra, scotă scoastil de vis mini ceba, da, raz, birove, vis da, da, mușa, da, mate biti. Sule si ho, mă mol ce cu dramte.